და გამოშვების ბოლოს მუსიკა ქარში ამ სახელწოდებით ფილმის პრეზენტაცია გაიმართა ქუთაისში ოპერის თეატრში. დოკუმენტური ფილმი რეზო ჭეიშვილის ცხოვრებაზე მოგვითხრობს. ფილმის გადაღება მაშინ დაიწყო, როცა მწერალი ჯერ კიდევ ცოცხალი იყო. ფილმი რეზო ჭეიშვილის ბავშვობიდან გარდაცვალებამდე პერიოდს მოიცავს. რეჟისორის განმარტებით ფილმის შვენება მომდევნო კვირებში სხვადასხვა მუნიციპალიტეტებშიც იგეგმება. იდეა გაუჩნდა ქალბატონ რიტა წახაძეს, ჩვენ მერე შევთანხმდით, რომ ეს ფილმი გაგვეკეთებინა. მივმართეთ თვითონ ბატონ რეზოს, ბატონ რეზოს სიცოცხლეში დაიგეგმა ამ ფილმის გადაღება, უბრალოდ სამწუხაროდ ბატონ რეზო ვერ მოესწრო ამ ფილმის გადაღებას, მაგრამ გავაგრძელეთ ჩვენ ეს პროექტი და საბედნიეროდ დავასრულეთ შესაბამისად. ჩვენ კმაყოფილი ვართ ჩვენი ნამუშევრით. ძალიან კარგი ფილმია. ძალიან დიდი მადლობელი ვარ ბატონი ჩისკარასი, რომ ასე კარგად გააკეთა ყველაფერი და აი გააცოცხლა რეზო. ჩემთვის ეს არის მეორეჯერ გაცოცხლებაა რა რეზოსი და ძალიან კმაყოფილი ვარ. ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია ამ დროისთვის. მოვლენათა განვითარების შესახებ უკვე 18